რატი? ლეო მესის ბუთი აიღო ამ ტიპმა. ლეო მესი აიღო. ავიდა! ბიჭო, რა მესურს უნდა ვერმოთ? როგორც ვიცით, თალიზი ისე იქნება ვარდი და მივხედავ თქვენ თალიზი. მოგესალმებით ვლადივოსტოკიდან მეგობრებო. მინუს 2 გრადუსია დინამოს აკადემიის ბაზაზე და დღეს ვართ დინამოს მწვრთნელთან ერთად, ასევე დინამოს პირველ მეკარესთან, ნიკოლოზ რაბანოვთან ერთად და გუნდი ტესრის იწყებს ჩელენჯს. ეს ბიჭი აცხენს ხოლმე ვარ. გიფრთხილდი? ეს მიშელო. ეს არის სუხანი ჩაკვეტაძე. ესა თრალია, კაცო, გაიყვანით. მოკლედ დღეს სრულ შემადგენლობით არავად გვაკლია რამოდენიმე კაცი, ვინაიდან რადგან ცუდად არიან და რაღაცა პრობლემები აქვს, ამიტომ ჩვენ აი მოკლედ შემადგენლობით შემოგვწოდეთ. ზიქავდი, არ დაგავიწყდეთ. არხის გამოწერა და ლაიქება ვიდეოს აუცილებლად და რახალხიო. პირველი ჩელენჯი მეგობრებო, მოკლედ ძრებით კონუსებში, ისე რომ არ ვეხებით კონუსს, დაიმახსოვრეთ კონუსთან. კონუსთან შეხება არის მინუს 1 კულა. კონუსთან გამოძრნის შემდეგ. მაგედა ვაკონუსში ბურთია შეეძლო. ეს მაგრა და ეს მაგრა და ბიჭო, ჩემ კუტუებს ვერ შევტევ ამაში. შენ ბურთი შეტევა გინდა? მოკლედ ძრებით კონუსებში, ისე რომ კონუს არ ვეხებით, რადგან კონუსთან ბურთი შეხება არის მინუს 1 კულა. ვაგორებთ, დგას ერთი ჩვენი მეგობარი. ერთი შეხებით გიგორებს გველი და ურტყავ. კარს თუ აცელთ არის მინუს 1 კულა. ასე რომ დავიწყო პირველი ჩვენი და თქვენ გამოიწერეთ ამოტენოთ, ამოტენოთ. თვითონ საკ ორი მწნელობა, ხალხო, ორი მწნელობა. რაბან მიფრთხილდი. ბატონი ვასიბიზი აღა უკეთებს. და დავაკვირდეთ არ შეეხოს. აბანაიგერ! ოი! ბრავო, რაბა! ეს არჩი და არა, არა, არა. მეორე წელი. აი მეორე, კაკო. აუ, აზიარა. ნახე თუ ოპა, მინუს 1. უთქონა ჩაკვეტა და შეიჭა საჯარიმოში. აა! უკოსო პირებს. დაუშვე. ეს სამიკას. შემი ძლიერ დაუწყო. დაუწყო. ოპ, ოპ, ოპ. აუ, განდაგანა გაუკეთა და ოპა, რაბანა, კატასა უდგადა სა, მაგრამ ძართულია მეგობრებო, მინუს 88 გრადუსია, ვიყოფებით ვლადივოსტოკში, შეგახსენებთ, იქ ჩანს რომ მინუს 88 გრადუსია, მაგრამ აუ ის გააჩერეთ, სა, რა, მე დაიწყე შენ, მე ფონს ვაკეთებ, სა. ბაშე, მინუს 1. ოპ, ოპ. გაიყინა. ვა, ფიშკებში. აუცილე ჩემი კარგი. კატას გოლი დაიწერე. ეე, სუკო, დავა დაიწყე. სუკო, სუკო, ვისე მეეუნე, ბიჭო. დავა, დავა, რა, დავა, დავა. დავა, დავა. ო, ო, ნელა ძმა, მეყიარა გებლატოს. ო, აი, აი. უიმე! ლეო, მაიამი. ბრავო. რატი ჭამე მიდი? იგი რატე? ო! უიმე! ეს რისის არმაგედონი ურტყავს ახლა. იგი აიმე. აი. დავაი მეორე წელობა ვასის. ხოხე ძმა. ოო! 43. მინუს 1 კულა, ბრაძი. ბატონი ვასიბიძია. ავიდა! დრომას გონი შეიძლება იქ. ნო, ნო, ნო და პენალი. ხაზე უნდა გადავიდე. აი მე! ყველამ დავარტი, ხო? ხო ყველა. შემკევს უგორებენ წინიდან ბურთს, მცველი მიდგას უკან. აი ესე უნდა მივიღო ბურთი, გავწდე და დავარტყა. თვითონ წელობა, თვითონ გაკეთილი გოლი არის, 3 კულა. თვითონ აცელილი ბურთს არის. მინუს 1 კულა. დავიწყე ჩოკა. შეხტი მინ არის, არაფერი. დავაი, დავიწყე, დავა კალორასიზა. აუ, იმენა. სია, სია, არაფერი. მეკარი ხოძე, საღოლ მეკარი. ორე წელობა. ვა! შევწამე, შევწამე. რამოსი, რამოსი გააკეთე. დავაი, ხა ვასის ჯერი, აბა რაფერში ვასის. რაც და? ოი, იმენა. მეორე სტელობა ვასალონა. ოი მე. დავაი, რა? აი ბიჭები, დავაი!
გაიტანეთ ეს ის ტიქტი დავაი და აი ხა არა თვა ზიარო დავაი დათო აი მე აი რა იგივე გა აი მე აი მე არა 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 გაიწვით ხოლმე დღეს იყო დინამოს აკადემიის მოედანზე ის დიდი მადლობა დინამოს ხელმძღვანელობას რომ დაგვითმუნდა ჩვენი არხის გამეთვალყურება ესე გიწვით შეიძლება დაიხარე დინამო დავაი რაბა რა შეგიძლია ვანი მოუწევს რაბანას გარეთ გასვლა რა წავიდა გავიდა წავიდა ოპა ეთი ოო არა ვაგძელებ. სათო ამოდი. ოპა, ოპ. არა. სათო დავიძალებ დაგვანება. სანამ გადავიდოდეთ, რაბან, ერთი წუთი მოდ. YouTube ლიგის ჯგუფები დაიდო. სადაც ვართ ჯგუფში ჰამაკთან? დაიდო? ოქტოპუსთან, მოგზაურებთან და სხვა თვალს. ჰაკოსთან. ჰაკოსთან. ხოდა, თქვენ ასპიკროთ ამ ჯგუფებში, თუ იცით საერთოდ მაგათ შესახებ. ჰამაკი და ოქტოპუსი ვიცით, ხო ისე? ჰავაკის თამაში ვიცით, ოქტომბრის თამაშიც ვიცით, პრინციპში ცხათვალის თამაშიც ვიცით რაღაცები. დადეს რაღაცები, ტრეველი არ ვიცი რა გუნდია. ხო, ესაა ეს ტრეველი არ ვიცი. მაგრამ რეალურად იმაში მდგომარეობს, პირველზე დავამთავრებ თუ მეორეზე ჯგუფში. და ვფიქრობ, რომ ყველაზე სანახაობრივი და საინტერესო შეიძლება. მოდი, კალოს ვათქვევიდოთ. კალო გადის ახლა. ვინ გონია, რომ ის პირველ მეორე ადგილზე იქნება ჩვენთან იბრძოლებს? ჰამაკი? ჯიბეში გაქვს? ალბათ ჰამაკი რა. ჰამაკი. არა, ეს ჩემპიონების დამარცხება ჩვენი საქმეა. რაუდი. ჰამაკს მივხედავთ. ო არა, მართლა ფუმრობის გარეშე მეც ვფიქრობ, რომ ყველაზე საინტერესო სანახაობრივი და ყველაზე კარგი ჯგუფი იქნება ჩვენი ჯგუფი რა. ამოიწერი არხი. სა დავიწყოთ. დავიწყოთ მესამე ჩელენჯი და გავიყინეთ უკვე. დავაი, კალო მოდი აბა თუ გამართო. აუ, აგას აიღებს. აი მე. კროსბარ ჩელენჯი არა გვაქვს დღეს მეგობრებო, ამიტომ გამოიწერეთ არხი. კაცე. აი რახი, რა გოლი, პროსტა უყურე ბიჭო. ჩემ ამასახით არის. შენი კაცი. და? დიდი დათო! მე არ გამარტყაჟი. და! ვაი მე! უ! ნახე, ის ნაბიქსაკ. და შევი ძმა. დავაი, აჩინე რა ძმა. მოუკალი. დავაი. არა. აი ჯა. ლეო მე. გამოიწერეთ ახი ჩვენი შემდეგი გადაცემის თუმარი იქნება შოთა დარბაიძე. ოპა, ლეო მესი ინტერ მაიამი 2023 წელი. არა, ის. დაბა გაგვიგიმე. გოლ! გავიტანე! აგე გამარტი რატი? აუ გამო. გაყიდულზე გადახტა. რაო რაბა. ავაწყოთ მერე და გამოვაგზავნოთ. რაბანა მოსწენი არის ლეო მესის ბურთი აიღო ამ ტიპმა. ლეო მესი აიღო. რომ ამოდით იყო მინუს 2 გრადუსი, ეხლა არის მინუს 1 გრადუსი. დავასრულეთ დღევანდელი ჩელენჯები. გამოიწერეთ კარლო მატინოვის ინსტაგრამი ძმა. და ეხლა ვამთავრებთ ჩვენ ვიდეოს. რაბან მოდი აქ. დღევანდელ ჩელენჯი არავინ არ მოიგოთ, არავინ არ წააგო ხალხო, იმიტომ რომ ჩვენ ერთი გუნდი ვართ და ერთი გუნდით მოვდივართ. 800 ჯგავა მეორებიდეთ, რატის ამას ჩავშვით. ერთი გუნდით მოვდივართ YouTube ლიგაზე ხალხო და უნდა დავამარცხოთ ყველა, რა ვიცი. სხვათა შორის ვაპირებთ ცველებმა რომ ხალდასხველებს ვაჯობოთ, კლინში დიდავდეთ და გოლიც გავიტანოთ. აიხარე რა. ბიჭებო, რამე სურპრიზს უნდა ველოდოთ. რა დია? ვინ გონიათ რომ მოიგებს YouTube ლიგაზე? ზეგ ჯეოზახიდი. ზიარი ხაზვა. და როგორც ვიცი თალიზი ისე ვიქნება ვასი და მივხედავ თქვენ თავს. თალიზი. გამოიწერეთ ხალხო ახი და შევხვდებით YouTube ლიგაზე!